მოგესალმებით ეთერშია გადაცემა საერთაშორისო მიმოხილვა. გადაცემა იმ მოვლენებზე, რომლებიც აუცილებლად შევა მსოფლიოს ისტორიაში. მაგრამ სანამ მას არ მომხდარა, მე და ჩემი სტუმარი ნოდარ ხარშედაძე შევეცდებით ამ მოვლენების მოკლე ანალიზი გავაკეთოთ. გამარჯობა. მოგესალმებით, ხედავ, მოგესალმებით ყველა მოყვარულებს. ნოდარ, საკმაოდ ცხელი პოლიტიკური ზაფხული ხოლმე ჩვენ და არსებობს ისეთი გამოთქვა, რომ საგარეო პოლიტიკა არის გაგრძელება შიდა პოლიტიკის, მაგრამ ზოგიერთ ქვეყნებში, მას შორის ჩვენთანაც, ისეთი შედარება მემჩება, რომ შიდა პოლიტიკა არის საგარეო პოლიტიკის გაგრძელება. რადგანაც ახბებით ამას. ჩვენთან, ნუ ეს პატარა ქვეყნები საერთოდ ეგ ეგრეა, აბსოლუტურად ვეთანხმები. რაც უფრო პატარა ქვეყანა, მით უფრო მეტი ასე გავლენა გარემოვლენებს. ეხა ამერიკა თუ ქმნის თავისი შიდა პოლიტიკით საგარეო პოლიტიკას, საქართველოს შიდა პოლიტიკა ხშირად იქმნება პირიქით, სხვა ქვეყნების საგარეო პოლიტიკით. ხო, თან ჩვენ ეხა აქ რეგიონში ძალიან რთულ სიტუაციაში და დიდ ქვეყნებს შორის ვართ გაჭედილი, სხვა რომელიც სხვადასხვა პოლისებს წარმოადგენენ, ხო? ანუ რუსეთი, თურქეთი, ირანი ამასთან ერთად ევროკავშირია შემოსული, ამერიკელებით განაშავ ზღვაზე თავისებურ. ამიტომ ჩვენი შიდა პოლიტიკა თავინაბოლომდე საგარეო პოლიტიკაზე ხშირად დამოკიდებული ეს გვანა ხამზაფხულ. ხო? ანუ ყველაზე ცხელი ამბავი რაც იყო საგარეო პოლიტიკაზე ეცნობოდა ეს გავრილოვის ამბავი, ხო, ზუსტად ის იყო, რომ რუსეთთან საგარეო პოლიტიკური, ასე ვთქვათ, დაპირისპირების გამო და იმის გამო რაც მოხდა, ამას მოყვა მეორე შიდა პროტესტი, რომელიც გადავიდა უკვე მეორე, რა თქმა უნდა, გამოსვლებზე და ყველაფერზე. ასე რომ საქართველოს პირობებში, ხო, აბსოლუტურად გარე პოლიტიკა ჩვენთვის ყოველთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო. ძალიან საინტერესო რამე არის, ჩვენთან მეზობლებთან რევოლუციას მოხდა ყველაფერი, მაგრამ ასე თუ ისე ძირითადად სოციალური ასპექტები და სოციალური პრობლემები აწუხებდა. ჩვენ გახსოვს სომხეთში იყო ელექტრომაიდანი, სომხეთში იყო სატრანსპორტო მაიდანი, გაზის მაიდანი და ასე შემდეგ. ჩვენთან რა ვიცი რა დაინგრა, დაიშალა ყველაფერი, ეკონომიკა, ყველაფერი ლარი ავარდა, ნული რეაქცია მოსახლეობის. გავრილოვი დაჯდა მის პარლამენტის სპიკერი სავარძელში, აფეთქდა ყველაფერი. ეს ეროვნული ხასიათით გამომდინარე თუ რაღაც უფრო სირმესეული, ასე ვთქვათ, ის არის, მიზეზები აქვს ამას ყველაფერს? Ну, ალბათ ორივე, მაგრამ მე არ ვთქვი, რომ მარტო პოლიტიკური ხომ ყოფს. ჩემი აზრით ეს ესეა, ანუ გროვდება სოციალური ფონი ყოველთვის. ეს 2003-ში ესე იყო, 2012-ში რევოლუცია არ მოხდა, რამ არჩევნა ესე იყო. ხო, 2000 და ეს სოციალურ ფონს მე ნაპერწკალს აძლევს ხოლმე ეგეთი რაღაც რა. ანუ მაგალითად იგივე ლარის გაუფასურება, იგივე უკმაყოფილება ხელისუფლების უმოქმედობით, იგივე ხალხის შეგრძნება რო ქვეყანაში არაფერი არ ხდება, აი ამას ნაპერწკალმა მიცა გავრილობა. თორე ხა შარშან მართლა გრუს დელეგაცია იყო ჩამოსული და სპუტნიკი იყო მანამდე ორი თვით ადრე ხო ჩამოსული, კონფერენცია ჩაატარა. არაფერი, ხო, ანუ ალბათ ეს არის ნაპერწკლის მომენტი და არა თლიანად თავის თავში მოვლენა. თან ჩვენ შემთხვევაში კაფეოდ გამოხატული არის ხოლმე რაღაც კონკრეტული პირის წინააღმდეგ ეს ყველაფერი, ხო? აქ დაგვავიწყდეს, ხო? ამ სიტუაციაში გავრილოვი. ხო, ანუ ყოველთვის ესე იყო, ხო? ვიღაცა იყო, ანუ რაღო ვის წინააღმდეგ, ანუ გაორო გახარიაზე გადავიდა, ხო? მე ეს ყველაფერი, ხო? ამიტომ პერსონალიზაცია მე ხდება ხოლმე თვითონ, ასე ვთქვათ, აი ამის ესკალაციის მომენტში, მაგრამ მანამდე საერთჩემეს დაგროვებით. ემატება, სკდება ხოლმე, მაგრამ ნაპერწკალი რატომღაც საქართველოს მოქალაქეებს ყოველთვის აქვს ხოლმე, როგორც ზანასწორეთ აღნიშნა, რაღაცა სუპერპოლიტიკური რა. აცხელო ლარი გაძვირდა, გიჟები ხო არა ხართ, კრედიტები გვაქვს, არ გამოდია რატომღაც რა. ანუ პრაქტიკულად, მაგრამ ეს ყველაფერი გასაგებია, მაგრამ ამასთან რამდენად გროვდებოდა ეს კრიტიკული უკმაყოფილება რუსეთთან მიმართებაში, რუსული რუსულ პოლიტიკასთან მიმართებაში, გასაგებია, რომ თქვენ საერთოდ რომ დაგროვდა სოციალური სისტემის, მაგრამ რუსეთთან მიმართებაში ზუსტად იქიდან გამომდინარე, რომ ერთი ორი კვირის სანამ ეს მოვლენები მოხდა, რომ ორი კვირით ადრე ვიყავი კიევში და კიევში მეგობარმა მითხრა, თქვენ როგორ შედანებდით რუსეთს, ტურისტები ისინი და ისინი შეიძლება ექნებოდა, ცნობებდი რომ არა, ასე არ არის თქვათ. და მაგრამ აქ შიგნით რამდენად გროვდებოდა, ну ასე ვთქვათ, ანტირუსული, პოლიტიკურად ანტირუსული ტრენდი რამდენად. Ну ეს ნამდვილად ყო, ხა რუსებთან რაღაც ძალიან საინტერესო საქართველოს მოსყრობას აქვს, ეს სიყვარული სიძულვილის რაღაც მიქსი რა. ერთი სწორი არის უდავოდ რაღაც ემოციური ბმა, განსაკუთრებით იმ თაობაში, რომელიც ასე თქვა, მე რომ მარტო პენსიაზე ვარ, რომელიც აი იგივე ჩვენ თაობაში, ხო, რაღაც, იმიტომ რომ რაღაც საერთო კულტურულ ინტელექტუალური ელიტის ნაწილი იყო, ხა, ქართული ელიტა და ნუ არა მარტო დღეს, ხო, ეს ისტორიულადაც ხო ესეა, ხო? თერდალეულობები. ხო, რა თქმა უნდა. ხო, ანუ
ანუ ზოგადად რა ვიღოთ ხა საერთო საშუალო სტატისტიკური ქართველი მოქალაქე ხო? საქართველოს მოქალაქე რა თქმა უნდა. მას ერთის ხრივ ეს რუსული ტურიზმი ყველაფერი მოწონდა, იმიტომ რომ მეც ყიდდა მეტი ხა მეტი იმაში, მაგრამ რაღაც ნოსტალგიური მომენტებიც ხდებოდა რაღაცნაირად. კი, კაცო, მეგობრები იქ რაღაცა ჩამოსვლები ერთად, დალევფულის გაკეთება, რუსი გოგოები, აი ყველაფერი ქმნის ხო. მაგრამ ისევ და საშუალო სტატისტიკა, მაი ტვინის სიღრმეში ხდებოდა, რომ ეს ბოლომდე კარგი არ არის, იმიტომ რომ ეს ხალხი არიან იმ ქვეყნის წარმომადგენლები, ანუ იმ ხელისუფლებას უჭერენ მხარს, ვინც საქართველოს ოკუპაციას ახდენს. ანუ ეს ორივე იყო. ხა ზოგში პირველი წონი და მეორეს და ზოგში მეორე წონი და პირველს, ანუ არავინ არ ამბობდა რუსი ტურისტი 100%-იანი ბოროტება, 100%-იანი სიკეთე, ხო? ორივე მხარე აღიარებდა ამაში კარგიც არის და ცუდიც არის. და ამას ხალხი გამოხატავდა, ხო? სხვადასხვანაირი სტიკერების გაკრა, რომ რუსებს 20%-ს მეც ვახდევინებთ და რაღაცა. უფრო ასე ვთქვათ, საკმაოდ ვულგარულ ჩემი აზრით და არასწორ, მაგრამ მსუბუქ ფორმებში იყო ეს ყოფილი გამოხატული. თუმცა გავრილოვი და ეგეთი ნაბიჯები ყო ისეთი წითელი ხაზია, რომ ამას გვი აღარ აბალანსებს ადამიანი, რა ის ტურიზმის მიერ შემოტანილი სიკეთე და ის არაფრად იქცევა, იმიტომ რომ რაციონალი აქ ითიშება. და გაიც ემოციებში, მაგრამ ემოციებში მე რაციონალი ჩდება უკვე მეორე დღეს, იმიტომ რომ ხვდება რომ მართლა გვაბარებენ ესენი გონი, ხო რუსეთს, ხო ეს რა გააკეთეს, რა, იმიტომ რომ რამდენადაც ახლა საქართველოს მოსახლეობას არ უნდა მოწოდნენ რუსეთთან ურთიერთობა, მის საქართველოს ალბათ გადამწყვეტ უმრავლეს ნაწილს რუსეთის სატელიტად დაბრუნება არავის არ უნდა, ხო? ჩვენ კი ბატონო გვინდა ვაჭრობაც რუსებთან, ტერიტორიებს დაგუბრუნოს, საერთოდ თუ გადასარევი იქნება, ისიც გვინდა რომ რაღაც მეგობრები ვიყოთ, მაგრამ ეს უნიშნავს, იმიტომ რომ უმეტესობა ხალხმა იცის ეს რაც არის, ხო თვითონ რუსებს ვაყურდებით და მოსკოვსა და პეტერბურგს რო გაცდე, დანგრეული ინფრასტრუქტურა არაფერი არ მუშაობს, გლობალური ფინანსური კრიზისი და ევროპა ხა ნელა ნახა ხალხმა და მიხვდა რომ ხა იქ ცხოვრება აშკარა ჯობია. ამიტომ ჩვენ ალბათ გვინდა რომ ვიცხოვროთ როგორც ევროპაში, ანუ ბოლომდე ევროპელებად ჯერ ვერ ჩამოყალიბდით, მაგრამ ვიცხოვროთ როგორც ევროპაში, ძალიან კარგი ეს არის. მაგრამ რუსეთთანაც რაღაცა მქონდეს იმ გაგებით, რომ იქ ოკეანე ვერაზროს ვერ იქნებოდა. მეზობელია ბოლო. როგორც ხონებული კახა ბენდუგიძე ამბობდა, რომ წარმოიდგინეთ, რომ ეს ვერ მოხდება, შეუძლებელი. ამიტომ ჩემს გავრილოვი არის ძალიან დამაზიანებელი. საბედნიეროდ ისიც საკითხავე, მაგრამ არა, არა, გამორიცხულია. დამაზიანებელი იყო აი ამ ტრენდის, რომელსაც ქართული ოცნება ააგო თავისი საგარეო და შიდა პოლიტიკა, რომ თქვენ მოდით ახლა ოდნავ თვალი დახუჭეთ ამ რუსებზე. იმიტომ რომ ხა წარმოუდგენელია სხვა რუსებს თვითონ ზახაროვმა რომ შეურაცხყოფა მოგვაყენა, გახსოვთ რომ რუსეთის ტერიტორიები იმის რომ კონდეს ოკუპირებულიო, ჩვენ იმათ ტელევიზიებში ჩამოდი ჩვენთან რეკლამას არ გავაკეთებდით, ხო? მართალია. ო, ამაზე მოი თვალი დახუჭე და ამაზე თვალს ხუჭავ ჩვენ, кайხანებთ ეს დღეს არ დაწყებულა ეს რეკლამები და ყველაფერი და ჩვენ ტურისტებს ჩამოვიყვანთ მიმეგობრო soft policy როგორც იტყვიან, რბილი ძალის ნაწილი იქნება ეს. ხო, მაგრამ აი ის სანამ ის არ მოხდა. იმ ახაზე გადაოსო ყველაფერს. ამიტომ ცალსახად შეფასება ძალიან რთულია, თუმცა რუსების მიმართ ეს არის, ხო, ყველაზე კარგად ალბათ ეს დახაზებს, რომ თვითონ რუსების მიმართ საქართველოს აგრესია არა აქვს. აქვს აგრესია რუსული პოლიტიკის. კი. რუსები გვიმტკიცებენ და გვიმტკიცებენ კი არა, გულახდილად ამბობენ, რომ ჩვენ გვიყურებს საქართველოს, ჩვენ გვიყურებს ხატრობა. ნუ ეს ცნობილი რუსი ბლოგი ძირითადი მასა რუსების ამას ამბობს, მაგრამ ჩვენ სიძულულეს გვინახია 2008-ში, 2007-ში, 2006-ში იყო რაღაც გრიზუნები და არა, თვითონ ვთქვათ ინტერნეტ ცივსაში და ტვიტერში ჩაყრა ხალხის და ნადირობა ქართველებზე, ესეც ხომ იყო, აქედან გამომდინარე. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიცით რა არის და ვის არიან, ესეც არის. პრორუსული ვექტორი ჩვენი პოლიტიკის. თქვენ რომ ზანეთ, რომ ის ტურისტები ასე შემდეგ თავის დროზე, ნუ რაციონალურად ასე ვხდიდი მე ამას, რომ მაქსიმალური ასე თქვა სიით ფო რუსეთის მოქალაქეების მიმართ იყო პოლიტიკა და მაქსიმალური დახურვა და მაქსიმალური რაღაცნაირად სიმტკიცე რუსეთის სახელმწიფო მანქანის მიმართ. ეს იყო წინა ხელისუფლების დროს მიღებული. რა შეიცვალა მერე? ანუ ეს სიტფო დარჩა და სიმტკიცე რაღაცნაირად გაერღვა თუ რა? ნუ ხო, ეს უვიზოდა ეს ყველაფერი წინა ხელისუფლების დროს შემოვიდა, ხო? და მათი მიზანი ტურისტების ყველაფერი. ხო, მათ ეს უფრო ფართო მიზანიც კი ჰქონდათ, ხო, რუსულენოვან ტელევიზიას კი გაკეთდა მაშინ, რა ძალიან სამწუხაროა დღეს სახელმწიფო მშპ საერთოდ არ დებს, იმიტომ რომ ჩემ აზრით ძალიან აუცილებელია. დღეს შეიძლება ის რომ წინა ხელისუფლება ასე თქვათ რუსეთთან, რაც ასევე ჩემი აზრით ამ კუთხით იყო არასწორი, ანუ რუსეთს ეკიშპებოდა სავით რა.
ანუ პირადათაც და სახელმწიფო დონეზე და ის პირადი ურთიერთობები იყო და ხო და ნუ ამერიკელებს ანუ ამერიკელების ზურგით იმით ამით ჩვენი საკუთარი იმითი და ნუ ეს გამაღიზიანებელი იყო რუსებისთვის და არ იყო სერიოზული ხა რა პოლიტიკის გამომდინარე არაფერი რაციონალური ამაში არ იყო კი ვიღაცები ამაყობდნენ ჩვენ თუ რა პატარა სახელმწიფო ანახეთ ამერიკელ რუსებს იმაში მაგრამ ჩვენც კარგით ეს აფრთა არ დამთავრდა როგორც ნახეთ ხო ეს ხებს უფრო მეორე უკვიდროსობაშია სამწუხაროდ აქაც პირადული მომენტია ნუ ბატონ ბიზინევანი შულს რომელიც იყო პირდაპირ აღები არის ერთ-ერთი იმ ოლიგარხთანი ხო რომელიც 90-იანების რუსეთში გამდიდრა და მას ოლიგარხის ბუნებრივი შიში აქვს პუტინის მიმართ რა იმიტომ რომ პუტინი არის ოლიგარხების ალ პირველი მტერი ხო ეს ადამიანია პირველი რომელმაც რუსეთში თავიდან ბოლომდე ან ყველა ოლიგარხი გაანადგურა ან ჩასვა სახელმწიფო მანქანის სამსახურში ხო ყველას ფული აღრიცხულია мама პაპაჩკას როგორც ეძახიან ყველაფერი ისე ჩაწერილია ყველაფერი ამ პირობებს შეიძლება შე რუსეთში დღეს ოლიგარხი იყოს, ხანარად ვეღარ იქნება. ხო, ოლიგარხი რუსეთში არის თანამდებობა. ხო, აბსოლუტურად ძალიან სწორი შეფასება, ზუსტად ეგ არის. და სახელმწიფო რო გეტყვის რაღაცა გააკეთე, უნდა გააკეთო. თუ რა მოხსნია. შესაბამისად, ეს ბიზნესმენის პიროვნული შიში პუტინის მაგრამ არ უყვარს პუტინის ხოთიშვილის რა. ხო, თავიდან ექსპერტებთან შეხვედრაზე რო გქონდა 2013-ში თავის. აი ყვებოდა რომ აი რაღაც ალოდინა ვიღაც თავის თავზე იყო ეს ყველაფერი, რომ აი მე ერთმა მეგობარმა მომიყვაო რომ დაგვიძახაო შეხვედრაზე, დაუძახა შეხვედრაზე რამოდენიმე კაცო და 6 საათიო მისაღებში ალოდინა თვითონ რაღაც დაჩაზე იყო, ძახსას ერნებდაო და მე წამოსდო ვიჯექით ესე 6 საათი ველოდებოდი და ხო, ნუ ხო არ უყვარს, გასაგებია, ხო? ხო, და ნუ მას აქვს ეს შმარ შიშინარევი. თან პრობლემებიც ქონდა პუტინთან, თორემ ყველაზე არ წავედოდა რუსეთიდან ტრანსფერზე. შიშინარევი ეს ყველაფერი. ამიტომ რუსების მას გულახდიათ ეშინია. მე აბსოლუტურად არ ვიზიარებ იმას, რომ ბიზინა არის პრორუსი. ბიზინა არის პრობიზინა. რაღაცის პრო იყო ეს თვალსაჩინოს ფასეულობებს იმ ფასეულობებს მიმას, ხო, პროდასალური ან პროს. არ არის ეს ფასეულობების ბატონი ბიზინა, რომელიც პრაგმატული, ასე ვთქვათ, კომერცანტია, არ არის. მას რუსეთი ეშინია და ჭირდება, ამერიკისაც ეშინია და ჭირდება სხვათა შორის. მაგრამ ეს დაბალანსება უკვე გაიჭედა, აღარ გამოსდის რაღაცაში. აი ეს არის ეხლა რაც ხდება თქვენ კითხოს რომ დაუბრუნდე რომ ადრე თუ შეიძლება ცოტა ამერიკელებისთვის მიეცა, ცოტა რუსებისთვის ყველა ბედნიერი ყოფილიყო. ისე წერტილზე გავიდე ეხლა უკვე რუსეთი ამერიკამ და დაპირისპირებაში გადავიდნენ, ხო ღიად? ეს ტრამპი პუტინი შეხვედრები ამას ვერ განტვირთავს ხოლმე, იმიტომ რომ მათ საგარეო პოლიტიკები არის ვექტორულად ურთიერთსაწინამდე. აი ეგ უკვე მანევრის საშუალება არ დარჩა. კონკრეტულად ხა ანაკლიის პროექტი რა ვიყოთ, ხო? ანუ არ უნდა გააკეთოს ბოლო-ბოლო, ანუ არ უნდა გააკეთოს. ერთ-ერთთან ურთიერთობას გაიფუჭებს რადიკალურად. სხვა გამოსავალი არ აქვს. ამიტომ ჩემი აზრით დღეს მას ესე ჩანს, რომ რუსების უფრო ეშინია და ფიქრობს, რომ ამერიკელებთან რაღაცნაირად დაალაგდება, ესე ჩანს. და ამიტომ თავიდანვე დაწყებული ეს რუსეთი არ გავაღიზიანოთ პოლიტიკამ კიდე უფრო რადიკალური სახე მიიღო. სახე ისეთი, როდესაც ჩვენ დავიწყეთ, ასე ვთქვათ, რუსებისთვის მისაღები ხალხის მოყვანა ხელისუფლებაში, რუსებისთვის მისაღები გზავნილების გაშვება, ეს რუსთავიორის მაგალითად გაბონიას ამბავი გავიხსენოთ, როდესაც უგემოვნებო მოუწონარი ბევრისთვის ხო, მაგრამ ბოლო-ბოლო კერძო ტელევიზიის კერძო ჟურნალისტის გადაცემა ვიღა ჟურნალისტი საგარეო პრემიერი და პრეზიდენტმა ყველამ კომენტარები აკეთეს და რუსეთს გადაასტრეს ისეთითა, ხო? აი ესეთ ფორმა მიიღო, ეს ყველაფერი ბიძინა ივანიშვილის ემოცია იყო, ხო, იმ დღე რო შეეშინდა, რომ აი პუტინს აგინა ტიპმა პირადად, ანუ თან საზოგადოებაშიც გავარდა ეს ჭორისავით, ახლა რუსეთი რომს დაიწყებს და ეს მაგრამ ეცინებოდა ამაზე და სხვათაშორის ძალიან საინტერესო თუ ტელეხიდივით იყო RTV-ზე და RTV-ა ახლა პრინციპში არის რუსეთის სახელმწიფო. კი ვიცი, ვერ მოვედი მან მახსოვს. ხო, ის არის. რუსთავი ორი RTV-ა იყო თორცდებ, ხო? არა, RTV-ასთან მქონდა ტელეხიდი Skype-ით ჩართვა. ხო და რუსი პოლიტოლოგი და მარტინოვი როდესაც ამბობდა რომ ჩვენ საქართველოს აგერ ფულადი გაგზავნილები აგერ ის ვინო ის ეს ძველი ნარატივები გაემეორა და ეხლა სანქციებს დავაწესებთ ეგ იყო ა დუმამ უკვე მიიღო გადაწყვეტება იმაზე რა ქვია იმას სანქციებზე და პუტრის გამოსვლა ჯერ არ იყო ველო ქართველები მევასებავდა ესა მე მაშინ ვთქარი რომ მე არ მჭირდა სანქციების ამჯერ ერთთან გამომდინარე რომ რუსეთის რუსეთიდან ტურისტები რომ ავიღოთ ძირითადად დაკავებულები არიან ამ ბიზნესში მარტო ქართველები რუსეთის მოქალაქეები ძირითადად რუსები არიან მე ენერგო სექტორი რომ ავიღოთ ისა ბორჯომზე იტყვის ვარც ალფა გრუპი და ასე შემდეგ აქ თუ გამომდინარე კი
ერთი წხი ბევრი ამბობს იმაზე რომ აგერ ეკონომიკური გავლენა და ეს ხო მონფრევი რაღაცა არის და რატომ ეს შიში ბიზნეს შიში რომ არის ეს არ გვაძლევს საშუალებას რომ გამოვიყენოთ ეს მომენტები იმიტომ რომ შევაჭრების მომენტები ბევრი აქვს საქრუს ენერგო ავიღოთ ხო ხო ნუ არ გინდათ კარგით მაშინ საქრუს ენერგოს რაღაც შეზღუდვები დაეწესება სამწუხაროდ აი ამ შიშიდან და რაღაც სხვა მომენტებიდან გამომდინარე ხო რომელსაც არანაირ დასტური არ მოქროვი საუბრო ჩვენ რუსეთთან ვაჭრობას ვერ ვახერხებთ ან როცა ვევაჭრებით ვართ ჩვენ თავს ვიგდებ წამგებიან მდგომარეობაში გასპრომის ხელშეკრულება ამის ნათელი მაგალითია ხო კალაძემ რომელსაც მოწერა ხელი ანუ წამგებიანში გადაიყვანა რა იქ იყო მომგებიანი მომენტები ჩვენთვის და გადაიყვანა წამგებიანში შესაბამისად ეხა რას სამოფკელა ძალიან სწორია და ეგრეს უნდა იყოს წესით რა თქმა უნდა მაგრამ ვერ ვაკეთებთ ამას რა მეტიც მეც უთ მოთხოვნა ვიდრე გთხოვან ხო რამდენად უცნაური არ უნდა იყოს ეს გახარიას მოყვანა და ეს ყველაფერი და ამ რუსთავიორის იმათვის მოხსენება რომ ჩვენ აი დავსაჯეთ ეს ყველაფერი ხომ იმისთვის არ ბოლო კარტი დარჩა ბიზნეს წინას არჩენო აი რუსეთთან კარგად ამაგდა ისინი ომს დაიწყებენ ოპოზიცია და ცდილობს რომ არჩევნებამდე რუსეთმა მოხსნას აი ეს მინი სანქციები რაც დაგვიწესა და ეს გაყიდოს მიღწევათ წინას არჩენ და ხსნის ხოთა შორის ესე თუ გაგზავდა მე ვერანაირ ფაქტორს რომ შეიძლება ერთი წელიც არ დაჭirdეს რაღაც მომავალი წელს დასაწყისში თქვას რომ აი ხო ხსნი და პუტინი გამოიძევ და კეთილი ბიძია ითამაშოს მაგრამ აი ამ მისმოზე ვერაფერი დღეს დაწყებული კარასინი აბაშიძის დიალოგით ხო რომელიც ის არის ჩვენ ვერაფერი ისეთი ვერ ვნახეთ რომ რუსეთს ვევაჭრებით როგორც ასე თქვათ მხარე ხო, ეგა სუბიექტი არა ვარ. არა, რუსეთი გაძლევს რაღაცებს, რასაც თვლის საჭიროს და როგორც ჩვენ თავისთვის გაძლევს ამ რაღაცებს, შენ კი არ გითხო. მაგრამ გეუბნება რომ შენ მოგეცდე კარგად მოიქეცე თუ რამას აგართმევ და მეორე, შენ რასაც გთხოვს, პრაქტიკულად ყველაფერს აძლევ სიტყვოთ, აი პრაქტიკულად ყველაფერს, თვალს ხუჭავ რაღაცებზე, ღიად და ამის წინამდებოდ რუსეთი ამას რეგრეს უნდა იყოს კაცობა რა. რა, რუსებს ხო ეს нараტივი აქვს რომ თქვენ უნდა მოიქცეთ ისე როგორც ჩვენ გვინდა და მე რა ვნახოთ. ანუ არც არ კვირდებიან ამის იმაზე რა ქვია. იმას კი არ გეუბნება რომ შენ ეხა ნატოზე ვარ თქვი და სოხუმს და ცხინვალს დაგიბრუნებ. არანაირად არ არის ხოლმე ამას საუბარი. პირიქით გეუბნებიან რომ ცხინვალი სოხუმი აღიარე. ახალი პოლიტიკური რეალობა. რეალობა და მე დავიწყოთ, აი მე ვნახოთ კონფედერაციაზე ვილაპარაკოთ რაღაცას. კონფედერაციაზე საერთოდ ერჯერ ახსენა პუტინი პრიმაკოვის დაბადების დღეზე და იმის მე არც ეს არ ყოფილა. არა, ექსპერტების ზონაზე გეუბნები რომ ეს გეუბნება რომ ეხა ჩვენ ამას უკან ვერ დავიხევთ აღიარებებს კონფედერაციაზე ლაპარაკი თუ გინდა ჯერ უნდა აღიაროთ ნატო საერთოდ დაივიწყეთ კაცო რა სისულელია და ანუ არაფერი ასე რომ ჩვენ რა ვაჭრობის იმას ვერ ხედავ რა ანუ მცირე სამწუხაროა ეს ყველაფერი თუმცა მოდი ხა ერთ მომენტს დავამატებ ერთ-ერთი კაცი ვინც კარგად ცდილობს რუსებთან ვაჭრობა იმასაც ბოლომდე არ გამოვიდეს ხო ედვარდ შევარნაძე ხო შევარნაძე იყო რუსული ელიტის ნაწილი რაღაც იმაში ასკულ საბჭოთა მაგრამ არა ხა ის 90 იმ მომენტში განსაკუთრებით ეგ იყო ხო და სანამ პუტინი მოვიდა ვაჭრობას რუსეთთან ასეთო ისე ახერხებთ, ხო? რაღაცებს უთმობდა, რაღაცებს ღებულობდა. პუტინთან ვეღარ შეძლო და მერემ შეცვალა ვექტორი, ხო აშკარად, ხო გადავიდა, ასე ვთქვათ, დასავლურ ვექტორზე. აი შევარნაძის პირობებშიც რო გაუჭირდა საქართველოს რუსეთთან ვაჭრობა, ეს იმას ნიშნავს, რომ რთულია ჩვენთვის გეოპოლიტიკურად რუსეთ, თუმცა პატარა რაღაცებზე ვაჭრობა არავის არ გაუქმებია. არანო აქ უფრო მე ვთვლი რომ პიროვნული ფსიქოლოგიური მომენტია. შევარნაძე იყო ჩამოყალიბებული პარტიული აპარატის მუშაკი. კი. მაღალი დონის ელიტის წარმომადგენელი და ასე შემდეგ. ელცინის პრინციპში იყო ზუსტად. იყო ჩერნომერდინის და იმ დროინდელი ელიტა. რასაც ქვია, მერე ჩვენთან მოვიდნენ ცუდი, კარგი, მაგრამ დასასრულში მიღებული, განათლებული და საკმაოდ პროგრესულად მოაზროვნე ადამიანები ხელისუფლებაში, შევარნაძის სიგულიოს იყვნენ უკვე და რუსეთში მოვიდნენ, თავის დროზე ძალიან საინტერესო საუბარი მქონდა ეფეს ხელმძღვანელი მოსკოვში, ესპანელი ჟურნალისტი და მიხრა ასეთი რაღაცა რომ ვიღოთ თქვენო ხშირად მესმისო ქართველებისგან პუტინი კაგებაში კი პუტინი კაგებაშნიკი არ არის. ფსიქოლოგიურად პუტინი იმ ლენინგრადელი შპანას ქუჩის წარმომადგენელი ეს სადაც გაზდილია და აქედან გამომდინარე ძალიან აქ მენტალური კონფლიქტი იყო ბიშას და პუტინ შორის ზუსტად მენტალური კონფლიქტი იყო და ბიზნეს და პუტინ შორისაც არის მენტალური კონფლიქტი როცა ეშინია პუტინის როგორც ოლიგარხს ეგ ფაქტი არის მაგრამ სხვა რაღაცა ახლა ჩვენ რო თამაშზე რო ვამბობ და ვაჭრობაზე ჩვენ სუბიექტი არც შტატების მიმართ ხომ ვართ შტატების მიმართაც ვერ ვართ სამწუხაროდ
Ცარი მე შემიძლია თქვა რომ ვერ ვარ თუ არ ვარ? ვერ ვარ. ვერ ვარ რატო? შტატები უფრო მზად არის ეგეთ იმიტომ. ანუ შენ უნდა დაანახო რომ უფრო გაბედულად ელაპარაკები. ანუ შტატები ამის გამო არ გშის რა. შტატები ესეთი ის არის რომ შენ თუ ხა ძალიან გადაჭარბებში არ წახვედი, რამდენადაც შენ გამოვალე ნებას რომ შენ ინტერესები დაიცვა, იმდენად დაგაცვენებს ამ ინტერესებს. რა ხა, აი განსხვავებს გეტყვი ხა. სხვა შორის უკვე გვიანი სააკაშვილის პერიოდში რა ხდებოდა. ჩვენ ვეჭრებ ვცდილობთ ყოველ შემთხვევაში ამერიკელთან ვაჭრობას რაღაც თემებზე, რომ აი ტვინს უწუხარ ის მოგვეცი რა ქვია თავისუფალ. მაგალითად რუსეთს кайხანს არ ვაღებინებდით სავაჭრო ორგანიზაციაში, ხო? ირანთან ვიზო დაუშვით და რუსეთთან აი ეს პირველი ჩეჩნები იყო ვიზოვისთან, მაგრამ ამას გაგიჟნენ საერთოდ რა ირანის. უთხარი ჩვენი ინტერესია და იქვე ვაჭრეთ. მე მგონია შეხება თვითონ პენტაგონთან მაშინ ეგ იყო ჩემი თავი ისო მათთან ლაპარაკი და ანუ ესეთი ბოდი ვაჭრო მოსულა ამერიკელთან რა ვეუბნებოდი რომ აი ჩვენ ერახში დავამატებთ ხალხ შენ ბაზა ამიშენე რაღაც რაღაც დღეს ესე რა შევეცი ამერიკელთანაც იგივე საკეთები რასაც ამერიკელები თხოვენ იმიტომ რომ ეშინიათ რომ იმათმა რაღაც ოპოზიციას ხარი არ დაუჭო იმიტომ შეაძლებენ ყველანაირი ვაჭრობის გარეშე ამიტომ ამერიკელები რაღაც ეტაპზე ამათი კერძოდ აქ იზორიაზე მინდა თქო რომ იზორიამ რა შეძლო იცი რომ ისე ნორმალ კარგად ბედნიერად ყავდა ამერიკელი აქებდნენ ამერიკელი ხარს უჭერდნენ საჯარო განცხადებები აქვთ გაკეთებული იზორიას ხარსად დასაჭერ თუ ღარიბაშვილს არ ვიცი ხო როგორ გადაიტანენ ხო ზუსტად იქ მივალ ხო და ამიტომ რა ჩემი აზრით იზორიას პოლიტიკა არ იყო კარგი ქვეყნისთვის რა კარგი იყო ბიზნესთვის იმიტომ რომ ამერიკელები ბედნიერი ხარ ქვეყნის ამკა შეძლო ევაჭრა მაგრამ მის მიზანი არ იყო ამერიკელებთან პარიტეტული რაღაც ურთიერთობა. მის მიზანი იყო ბიზნესგან პირველი დავალება ქონდა ამერიკელებს რაც გას გეტყვი ყველაფერი მიეცი. და არ შეიძლება ეგ ახლა ქვეყანა თუ ხარ შენი საკუთარი ინტერესი უნდა ქონდეს. კაც მე რო შენი მეგობარია და ძმაკაცი კაც ცოლკმარშის მოსულა ხო საკუთარი ინტერესი ქონდა ეხლა. არ შეიძლება ამაზე. ამიტომ ამ ხრივ გვაქვს ძალიან დიდი პრობლემები რომ გვეშინია რუსეთის თავისებურად, გვეშინია ევროკავშირის სხვა მიზეზების გამო თავისუფლად, გვეშინია ამერიკის სხვა მიზეზების გამო თავისუფლად და ყველას ყველაფერს უთმობთ. რო რაღაცა არ მოგვივიდეს და ნუ მე რო გამოდივარ წაგებულებინა. ან თქვენ რო თქვით დასტური არ მაქვს, არც მე არ მაქვს დასტური, მაგრამ რუსეთთან ურთიერთობებს რო დავაბრუნებ და რაღაც საოცრებას მე ვარაუდი მაქვს ეს არ არის დასტური, რომ პირადი ინტერესები არის იმ ადამიანების მიწყიბ რაღაც სხვანაირად მე ამას ვერ ახსნი. ო დასტურზე შემიძლია გითხოთ აი ძალიან მყარი ინფორმაციით რამოდენიმე ადამიანი ბიზნეს გარემოცვაში რომ რუსეთზე მუშაობს ანუ პირდაპირ ეს ამას შემიძლია გითხოთ მაგრამ არ არის მინისტრთა კაბინეტის წევრები დღეს ახარეზებს ვერ ვიტყვი თუმცა ძალიან ბევრი ეჭვი არსებობს მისი ჩუმი წასვლებით მოსკოვში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ხა ეგ ერთ იმას დავამატებ შენ გელა ისეთი ძალიან კარგი ანალიტიკა გაგდა ნახოთ რამდენად ჩაჯდება ეს კემში თუ გახარია რუსეთს კაცი თუ ხო აფხო მაშინ ჩემი აზრით გახარიათი ეცდებიან ჩაანაცვლონ ბიზინა და გახარია გახადონ მინი პუტინი საქართველოში ასე თქვა ამ პროვინციული ვერსია პუტინის საქართველოში ეს არის პირველ რიგში ბიზინასთვის უდესაბ ბიზინა ამას ალბათ ხდება და ამიტომ არის რომ ღარიბაშვილი თავდაცვაში გომელაურიში მაქს გომელაურიში ნაგაზაკი მაგრამ არ უშველეს ეს ყველაფერი იმიტომ რომ თუ რუსეთმა ბოლომდე გადაწყვიტა ამ თამაშში შესვლა ხო ეს არ არის იგორ გიორგაძის დრო როცა რუსეთი სუსტი იყო და ბოლომდე რესურსი ვერ დახარჯა და შეორნაძემ შეძლო ხელისუფლების შენ ხო იგივე იყო ხო აბსოლუტურად ყავდა ტიპი რომელიც აწყობდა შეორნაძე მაშინ 93-14 მაგრამ იგორი იყო გიორგაძე ტიპი რომელიც 100% აწყობდა რუსებს მაგრამ ვერ მოხდა მაშინ მისი ინსტალაცია იმიტომ რომ ბოლომდე რესურსი ვერ დახარჯეს ნუ გამართლებაც იყო რაღაცაც იყო რაღაცაც იყო ხო გაუმართლა შეორნაძემ გადარჩა პირველი ტერაქტის დროს ეხლა ესეთი მეთოდები აღარ დაჭერდებათ რა თქმა უნდა მაგრამ გახარია თუ მართლა არის მოსკოვის კაცი მაშინ ერთადერთი მისი მიზანი ხა იქნება რომ კონსოლიდაცია მოხდინოს ალბათ რომელიც არ აქვს და ეს ღაპრებია რომ ყველა ძლიერი კაცი საერთოდ ქართულოს ძმაში პოზიციები არ გააჩნია რანა გახარიას იბრალებს რაღაცებს და იმაშובה იგივე გავრილობის ღამესაც მისი როლი დღემდე კითხვის ნიშნის ქვეშ არის და უფრო მისი მოადგილეს და დაცვის პოლიციის უფროსის გადაწყვეტილება იყო ხო ეს ყველაფერი ამ დაიბრალა მე ხო პანკიშიც იგივე მოხდა მისმა მოადგილემ და სუსმა გაუჩალიჩეს დაიბრალა ხო წარმატების ხრივ ხა წელიწადში სამი შეთმა მოგდიოდეს და ბოდიშებს იხდიდე და კრიმინალი გეზდებოდეს ხა მე არ ვიცი უბრალოდ ეს იმიჯი მო შეოქმნეს და მაშინ პატონი ბიზნესმენიშვილი არ მის პირველი სამიზნე ამ შემთხვევაში ხო? რა თქმა უნდა და მე აბსოლუტურად გეთანხმებით მეცაც გეტყვით მე ამ დროის განმავლობაში კაკერ წელიწად ნახევარი მინიმუმ წელიწად ნახევარი მინიმუმ წელიწად ნახევარი ვაკვირდები იმას როგორ ბიზნესმენიშვილი ყველაფერს აკეთებს რომ არ დაუშვას გახარი ხელს ეს უბრალოდ ეს არ გამოძდეს რა ეს ფაქტია. ხო, ჭორი რა. თახო არ არის ის შიგნიდან გუნდისა რა, აბსოლუტურად არ არის. ანუ ბიზნეს ინტერესები მოსკოვში არ არის სიმართლეს.
აქ გაცნობილი იყო სპიცინის ქახარი. ხო, არა, ღია ხოხაშელმა თქვა, მე გავაცხადე. არა, რა, რატომ მოიტყუება გას სორე სამბრო, რომ მეზობლის შვილი რაღაცა მიუყვანა და მაშინ ისეთ საკადრო შიმშილი ქონდა ეხლაც ბიზნეს როის. ამიტომ გახარია თუ ეს არის ბიზნესი, როდესაც საყაფში აღარ ჭერდებათ, იმიტომ რომ ბიზნესი ნახეს გავრილოვის ღამის მიხედვით, რომ ის მიზნები რაც იმედი ქონდათ, ვერ გააკეთა ბიზნესი, თუმცა ნაწილობრივ მოსამზადებელი ეტაპი ჩაატარა რუსებს მიაჩვია ქართველები. ო, რაღაცების დეგრადაცია მოახდინა, ეს იქნება სახელმწიფო ინსტიტუტების ნატოში ინტეგრაცია. შეანელა, ხო, ჩვენი პროდასალურის პროცესი. ეხლა უკვე ამას ჭირდება, რომ მყარი ხელი, ასე რომ თქვა და მყარი ხელი აღარ არის კაცი გამზადებული, ხო, ძალიან ბაძავს ხოთა შორის თუ დააკვირდებით ეხლა მანერებით, ოღონდ ქართული იმედ პუტინს ახარია. ეს მოკლე ფრაზები, ეს ნაგლი, ანუ თავიდან პუტინი გავიხსენოთ რა, დაკატრეჟუ შტო ბოლშენი ვირესი და გზე იავკი, გზე ადრესა და ნუ თავიდან ეგეთი იყო, ბუდი მაჩი ტუალეტზე. მე თქვენ დაგამთავრებთ და რას ამბობ გოგო ვერ გავიგე და თვალი ჩაკურებ. ძალიან ბაცავს. თან ისიც ლაპარაკობს ეს მოკლე ფრაზებით ცდილობს და არტიკულირება გაუგეთოს სიტყვებს, ხო? ეს ვაფერი ხა მაგეწავა. უბრალოდ რამდენად დაუთმოს ბიზნესი ამ ეტაპზე? რამდენად დაუთმოს ბიზნესი ერთი არის და მეორე რამდენად მარტო ბიზნესი ხომ არ არის. მეორე რამდენად დაუთმოს საერთაშორისო საზოგადოება, მესამე რამდენად დაუთმოს ჩვენი საზოგადოება. კი, აი მაგის იმედი მოყოლა. თავარი არის ჩვენი საზოგადოება. კი, პირდაპირ თქვა. ხა გოგიტავაშაძის გაცხადებაზე რა სიტყვით იმაზე, რომ რაღაცნაირად გადაწყვეტილია დასავლეთში ეს უფრო PR განცხადება არის, ფსიქოლოგიური ზეწოლა არის თუ სრული სიმართლეა ჩემი აზრით, იმიტომ რომ წინა და კონა იყო საკმაოდ ნეგატიური თუ გავიხსენებთ სახელმწიფო დეპარტამენტის არასამთავრობოს რო დააბრალეთ, ხო, ხო, გახსოვთ. ეს დასკვნა იქნება კიდევ უფრო ვარესი. დასავლეთი ჯერთის ფიქრობს, რომ ახალ დემოკრატიაში ორ ვადაზმეტი არავინ არ უნდა იყოს, სურვანგელოზე იყოს თავისთავად. და ხო ბატონი ბიზნესმენი დიდი ხანი აღარ გავს ანგელოს რა. და ის რომ არაფორმალური მართველია მაინც და პარტიის ხელმძღვანელი არ არის საზოგადოებრივად საპასუხისგებლო თანამდებობა, მას მხოლოდ პარტია შეიძლება მოთხოვა პარტიის წევრმა თანამდებობა. მე და თქვენ ვერ მოთხოვთ მას პასუხს, ხო? ეს ამერიკელებს არ მოწონდა ამას და ერთად ხო აი ეს დანიშნები იმის ნიშანია, რომ ბიზნესი ხდება. ყველაფერს შესაბამისად კაფიო განცხადებები და ანაკლის პროექტთან განდაკავშირებით გვახსოვს, ხო, რა განცხადებები გააკეთეთ, იმ წუთში შეპირდნენ, რომ გავაკეთებ თუ და ქართულად უკვე გადააგდეს ამერიკელები ბატონო ბიზინა, იმიტომ რომ ტყუილია ეს, რომ ანაკლია პრიორიტეტია, ყველაფერს ცდილობს ბატონო ბიზინა, რომ ანაკლია გააჩეროს და ეს გამოსდის, წელავს მისი აზრით უმტკივნეულოდ, მაგრამ ამას აქვს რაღაც ლიმიტი. ტკივილი იქნება მე რა. შეიძლება საერთოდ უნდა მას ამ პროექტის დასაკუთრება, ფაქტი იყო რომ მე ამერიკელთან ევაჭრა, მაგრამ როდა ინახა რუსებისთვის ეს წითელი ხაზია, გადაწყვიტა რომ საერთოდ არ მინდა და მომშარიო ასე. ხო? დღეს ის ან დაისაკუთრებს და მოკლავს, ან ესე მოკლავს და დაისაკუთრებს გარეშე გააჩერებს. არა, არ დახუროს ამ პროექტს, შეანელებს. და აი ამის ყოფილს გათვალისწინებთ, ეხა ამერიკელებს არაფერში არ ჭირდებათ უკვე ბიზნესი, შვილი კაი გაგებითა და ცუდი გაგებით. ამერიკელებს ნამდვილად არაფერში არ ჭირდებათ, მაგრამ ეხლა რა გამახსენდა ის, სანამ დაეწყებოდა გარბურობის ღამის მოვლენები ყველაფერი, ერთი კვირით ადრე მოხდა მოლდავაში წარმოდგენა, რომ ჩავიდნენ ეხა შტატების ევროკავშირის და რუსეთის წარმომადგენლები დაუშვდნენ პლაკატებს და უთხრეს დაახვიდა. უთხრეს მიდიხარ. ეხლა საქართველოში რუსეთის წარმომადგენლის ჩამოსვლა არ არის აუცილებელი ამ სიტუაციაში. ევროკავშირის რამდენად არის ესეც საკითხავი არის. არის საერთოდ ესეთი შანსი რომ იგივე სქემით მარტო შტატების წარმომადგენლები ჩამოვიდნენ. ანუ სააკაშვილის დროს 2011-ში და 12-ში რო უთხრეს, რომ შეიძლება წახვიდე, იმას უთხრეს პოლიტიკური გზავნილით, რომ შემომავალი კონდეს და მოუთხრო თუ წავაგებ არჩევნებს, წავალ და წავით. ხო არჩევნები. ეხა ბიზნესი მონიშნულს შეიძლება პოლიტიკურად ელაპარაკები, უყროებს, იმიტომ რომ არ აინტერესებს. ეხა საქართველოს 15 ადგილით მაღლა იქნება თუ დაბლა დემოკრატიის რეიტინგში. ну კი, კარგი იქნებოდა რომ მაღლა იყოს, მაგრამ მისი სასიცოცხლო ინტერესი არ შედის. სახელმწიფო დეპარტამენტი რა დასკვნას დადებს? ნიშნულოვანია, რომ მის სასიცოცხლო ინტერესი არ ეხება. აი მას თუ ეტყვიან რომ ბატონო ბიზინა თქვენ არ დაგავიწყდეთ რომ ფული გაქვთ დასავლეთში შენახული. ეხა დროა გადაც. აი ესეთი გზავნილი უნდა იყოს, საკმაოდ მაღალი თანამდებობის პირიდან, ამერიკის ხრიდან, სადმე საერთაშორისო ფორმატზე შეიძლება ან საქართველოში ჩამოვიდნენ და ოთხა, მაშინ ვეღარ წაუყურებს ბატონო ბიზინა, ძალიან კარგად მიხვდება ყველაფერს, იმიტომ რომ ეხა რამოდენიმე შეხვედრა იყო, ჟურნალისტები იყვნენ, ეს თანაშემწე იყო რაღაცა, ეხა რაც მე ვესაუბრეთ ამათ, უსწავლია ეს ბოლო დროს წაყურებები რა, ეს ამბობენ რომ ვერ ხვდება, რა ვერ ხვდება რაღაცა. შენი რა ხდება ამ დიპლომა? და ვითომ ვერ გაიქო რა. ხო და ვერ მიხვდა უბრალოდ თვითონ ამას იმაშობა და ძალიან შეუნიღბავი. ამ შემთხვევაში არ არის საჭირო რუსეთი ევროკავშირიც ნაკლებად შეიძლება იყოს არაწყის, მაგრამ ამერიკის შეერთებული შტატებიდან ერთი ესეთი გზავნილი
და ჩემეს ზუსტად ამიტომ აკეთებს ბიძინა ივანიშვილი პროპორციულ სისტემას, რომ იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლების დათმობა მოუწიოს, ყველაფერი არ გაცეს, იმიტომ რომ ამ დღევანდელი სისტემით თუ მიდიხარ, აი ყველაფერი პროპორციულ სისტემაში, ну ის რაღაც პროცენტებს მაინც აიღებს მისი პარტია, ის ვინც მო ვერ მო დიდი უმრავლესობა, შესაძლოა უმრავლესობა თერმო კოალიცია და მას ყოველ შეიძლება ეკრება ითამაშოს. ვიღაცა იყიდოს, ვიღაცა გადა, ამიტომ პროპორციულ პირობებში ბატონ ბიძინა ივანიშვილს აწყობს. ამ ყველაფრის პირობებში რამდენად თვლით თქვენ მამუკა ხაზარაძის წესი ინდიკატორად? ანუ მამუკა ხაზარაძის დაუშვებენ არჩევნებზე თუ არ დაუშვებენ? ანუ თუ დაუშვებს, ესე იგი უთხრეს ბიზნესს რომ რაღაცნაირად კარგად მოეკეცი. თუ არ დაუშვებს, ესე იგი მისის მწვანე. ხო, ეს ძალიან საინტერესო ლაკმუსის ქაღალდი იქნება, აბსოლუტურად სწორია რა. რამდენად ხაზარაძეს არ დაიჭერენ თუ არა? ხო, მას დაჭერეს. და რამდენად შეძლებს ის პოლიტიკურად, ასე ვთქვათ, თავისუფლად თამაში. ну თავისუფლად იმ პირობებში რაც ხდება, რა თქმა უნდა, 80%. ხო, ეს აი სადღაც შემდეგ თვეში ეს ყველაფერი ჩვენ დაგვანახებს, რამდენად სერიოზულად ჩაერთვენ ამერიკელები ამაში. შეიძლება ეს თავიდან დაიჭეროს კიდევ ხაზარაძე და მეორე ბოლო მომენტში ჩამოვიდნენ და გამოაშვებინ და ესეც შეიძლება. ანუ მანდამაინც ოქტომბერში, მაგრამ ოქტომბერში თუ არ დაიჭირა, ესე იგი უკვე რაღაცა ნათქვა მეკთ. თუ დაიჭირა, ჯერ არ უთქვიათ ან საერთოდ არ აპირებენ რა შეჭვეპარებენ, მაგრამ დიდი რესურსი აქვს ჩადებული თან საქართველოს ბოლო-ბოლო აწყობთ რომ იყოს ასე ვთქვათ პროდასავლური არადასავლეთის ნაწილი, ვიდრე რუსეთის ნაწილი გაცხადებული, ანუ ეს გამორიცხული, იმიტომ რომ მაშინ სუდა კარგავ მე რეგიონს თავიდან ბოლო რა, რაც ეხა თურქეთს. მაგრამ გაგვიკვირდება რომ ერაყში რამოდენად თანხები აქვს ჩადებული და დაკარგეს. ნუ ერაყში იმიტომ რომ ძალიან ძვირი უჩდებოდათ რა. ეს არის და ჩვენთან ან მოსახლეობა არ არის ის პროამერიკული. ო მაგას ძალიან აფასებენ ამერიკელები. ჩვენ რო ესე გულახდილად ვართ პროამერიკულები, ძალიან მოწყვეთ რა ამერიკელებს და კონგრესში ყოველთვის არგუმენტი არის ჩვენი მონაწილეობა ოპერაციებში საერთაშორისო რაღაც. ამიტომ ეხლა რა თქმა უნდა სწორი ის არის, უნდა შევხედოთ რა მოხდება ხაზარაძესთან მიმართებაში. ჩემი აზრით ბიძინა ივანიშვილი ცოტა მაინც დაფიქდება, ვიდრე ბოლომდე გადადგას ეს ნაბიჯები ამერიკელების გარეშეც, იმიტომ რომ ზედმეტი მოუვა, ასე ვთქვათ. შეიძლება აი ამანაც კი ევროკავშირის კი წაახალესოს უკვე ამერიკის გარდა ესეთ ნაბიჯებს, იმიტომ რომ ხაზარაძე არ არის ნაცმოძრაობა, ხო გაიგაგებით რა? ესა არ არის ეს რა ქვია, კერკიტაცე. რომელიც პატრულთან იჭუბა და ვერაფერი ვერ უთხრეს, ხო რა რა ეკნეხა. რომელიც აბსოლუტურად შეთხზული იყო ყველაფერი დანარჩენი დეტალები, მაგრამ ან მელი, ან ოქროაშვილი. ოქროაშვილი სერიოზული პრობლემა და აფერი არ მოხდა რა ჩანაწერებია, რომ საერთოდ არაფერი არ მოხდა და დაიჭირა ერთვის მე მელესნებს და როცა ის იყო რა ქვია. დაანონსა რუსთავი ერთი ჩემიაო ტიპმა. მაგრამ ეს მაინც ეს არ არის. ხაზარაძე არის ძალიან ისეთი რა ქვია, ვთქვათ, ლამაზი ისეთი რა ქვია, როგორც იტყვიან, გაპრიალებული ბიზნესმენი, თავისი ბოლო-ბოლო GPI Morgan-ის პარტნიორია. ხო, ეს სხვა. დავაუნებოთ. ამიტომ ეს რა თქმა უნდა სწორი ინდიკატორი მომ შევხედოთ. ძალიან რთულ სიტუაციაშია ბატონო ბიძინა ივანიშვილი, მაგრამ ეს 8 წელია უკვე რა, გაძლომ კაცმა, ხო, მე 8 წელი დაიწყება მალე. ნებისმიერი მართველი თავის პერიოდის ბოლო იმაში, თავის მართველის ბოლო პერიოდში რთულ სიტუაციაში, თავი ქვეყანა არ გადავაყოლოთ და ძალიან შეიძლება თავი. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა რომ მეყავეთ დღეს ჩვენთან. პრორუსული ზაფხული დამთავრდა, იწყება პოლიტიკური ვაჭრობის სეზონი. კარგად ვნახოთ მომავალ შეხვედრამდე.